დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენი გადაცემის მომდევნო სასაუბრო თემა გახლავთ ქალთა მსოფლიო ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპი, უშუალოდ ტურნირი 2023 წელს გამართება 10 ივლისიდან 20 აგვისტოს ჩათვლით ახალ ზელანდიასა და ავსტრალიაში, თუმცა დღეს დაიწყო საკვალიფიკაციო ეტაპი ამ ტურნირისა. საქართველოს ნაკრები ასპარეზობს ა ჯგუფში, უახლოეს მომავალში გამართავს შეხვედრებს და სწორედ საქართველოს ნაკრების წევრები ნინო პასიკაშვილი და თათია გაბუნია ჩაგვერთვებიან ახლა პირდაპირ ეთერში და გვექნება მათთან გასაუბრების საშუალება. მოგესალმებით ნინო, თათია, მადლობა იმისთვის რომ ჩვენთან ხართ. ტრადიციული პირველი კითხვა მექნება თქვენთან, როგორ მიმდინარეობს მზადების პროცესი უახლოესი მატჩებისთვის? გამარჯობა, მოგესალმებით. რა თქმა უნდა, პოზიტიურად მიმდინარეობს ჩვენი შეხვედრა, იცით ახალი მცველი ყავს და განწყობა საბრძოლო არის, რა თქმა უნდა, პატრიოტებთან ერთად. ნინო, შენთან მექნება კვლავ მომდევნო კითხვა, უნდა გვეთამაშა შინ ხვალ ირლანდიასთან ეს მატჩი არ ჩატარდა, გადაიდო მომდევნო წლის ივნისში, თუ არ ვცდები. რა იყო ამის მიზეზი, ამაზეც რომ მოუყვეთ მაყურებელს? მიზეზი, რა თქმა უნდა, არსებული გარემო მსოფლიოში, COVID პანდემია იყო, ირლანდიამ გადაწყვიტა რომ არ ჩამოსულიყო, ამაზე რა თქმა უნდა UEFA-ს დასახვა და ჩვენი ფედერაციაც, მხოლოდ ეს მიზეზი არსებობდა მატჩის არ ჩატარების. თათია, შენთან მექნება მომდევნო კითხვა. 21 სექტემბერს უკვე გეტებორგში დაუპირისპირდებით შვედეთის ძალიან ძლიერ ნაკრებს, გუნდს, რომელიც ოლიმპიადაზე ძალიან კარგად ასპარეზობდა, ვერცხლის მედალით დაიმსახურეს მათ. როგორ ემზადებით უშუალოდ ამ მატჩისთვის და როგორი არის თქვენი მოლოდინები? პირველ რიგში მოგესალმებით. მინდა აღნიშნო, რომ მთელი ნაკრები ემზადება თამაშებისთვის, არის მაქსიმალური მობილიზება. ყველანი ცდილობს რომ გავაკეთოთ მაქსიმალური, რაც შეეხება წამიანობას. შედარებით ნაკლები არის, ყავს ჩამოსული ფეხბურთელები, რომლებიც ყველანი ერთ-ერთში გვიგზავნ და ემზადებით წარმატებისთვის. საინტერესო, რა თქმა უნდა, და გისურვებთ ამ წარმატებას აუცილებლად. საინტერესოა ისიც არის თუ არა ნაკრებში ახალი სახეები ახლა შეკრებაზე, თუ გამოჩნდნენ ფეხბურთელები, რომლებიც შეავსებენ და ჩვენ ნაკრებს და გააძლიერებენ მას. დიახ, რა თქმა უნდა, დებიუტანტები არიან, ისინი უმრავლესობა დაიტესტა ივნისში, როდესაც აზერბაიჯანის ნაკრებს ვეთამაშეთ და ჩვენი ერთი მატჩი მოვიგეთ და ერთი ფრე ვითამაშეთ, სადაც მათ დრო მიეცათ თავის გამოჩენის. დღეს ისინი აქ იმყოფებიან, ყავს რამოდენიმე კიდე ორი ფეხბურთელი და ისინი აუცილებლად ყოველთვის შანსს მიიღებენ და დაეხმარებიან იმ ძირითად ბირთს, რომელიც აქამდე ეროვნულ ნაკრებში იღებდა ხოლმე მონაწილეობას. ნინო, ახსენე შენ შეხვედრები აზერბაიჯანის ნაკრებთან, ეს იყო სწორედ აი ამ საკვალიფიკაციო ეტაპისთვის მოსამზადებელი მატჩები. საინტერესო არის თქვენზე როგორი მოქმედა ამ ორმა შეხვედრამ, შეგმატათ თუ არა თავდაჯერება და ზოგადად როგორი იყო ეს შეხვედრები, რა გვანახა ამ მატჩებმა? დიახ, რა თქმა უნდა, ეს თამაშები პოზიტიური იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენს ეროვნულ ნაკრებს არ აქვს გუფუნება ეროვნულ ნაკრებთან მატჩის მოგების. ჩვენ აზერბაიჯანს მოუგეთ, შეიძლება ეს აზერბაიჯანად შეერდეს, მაგრამ რეიტინგი საკმაოდ წინ არიან ჩვენთან და მათ ერთი მატჩი მოუგეთ 3-2 და შემდეგ იყო ფრე და ეს განწყობისთვის მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ მსოფლიო ჩემპიონატზე ვიცით როგორი ნაკრებები ხდება და ეს განწყობა რა თქმა უნდა პოზიტივი გადავა შემდეგ თამაშებზე, რომელიც 21 რიცხვიდან დაიწყება. თათია, ირლანდიისა და შვედეთის გარდა ეს ქვეყნები ჩვენ ვახსენეთ, ფინეთი და სლოვაკეთი არიან ჩვენთან ჯგუფში. რა ვიცით მეტოქეების შესახებ, რამდენად ძლიერი გუნდები არიან ისინი და რეალისტურად რა მიზანი აქვს საქართველოს ნაკრებს ა ჯგუფში მსოფლიო საკვალიფიკაციო ეტაპის? ნაკრები ემზადება არა მოგებისთვის, ემზადებისთვის, რომ დავდოთ რაღაც შედეგი, თუნდაც მინიმალური იყოს, რათა საქართველოს სახელი გავუტანოთ საზღვრის გარეთ. ვიცი, ჩვენი გუნდები, სადაც მოხდეთ გაჭირვებით, ძალიან გუნდები არის, ძალიან გაგვიჭირდება თამაში, მაგრამ ვფიქრობ, რომ საკმაო კონკურენციას გავუწევთ. ნინო, აუცილებლად ვსურს ვისაუბროთ ქალთა ფეხბურთზე სანაკრებო თემის მიღმაც. ორივე თქვენგანი თამაშობთ ეროვნულ ჩემპიონატში. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციას აქვს ქალთა ფეხბურთის განვითარების სტრატეგია, ამან მოიტანა ბოლო წლებში შედეგები, როგორც სანაკრებო, ისე საკლუბო ასპარეზზე ვნახეთ. როგორ ვითარდება საქართველოსში რეალურად ქალთა ფეხბურთი და როგორი არის ამას გამოცდი თქვენ ალბათ საკუთარ თავზე განვითარების პროცესი? დიახ, ეს უკვე თვალსაჩინო არის, იმიტომ რომ ჩვენ უკვე წელს პირველად მოხდა საქართველოში ქალთა ორი ლიგა, რომელიც უპრეცედენტო არის, რადგან ის პატარა ბავშვები, რომლებიც პრაქტიკას ვერ იღებდნენ ძირითად გუნდებში, მეორე ლიგაში არიან და
იქ პრაქტიკას იღებენ, კონკურენცია მაღალი არის, მედათათია კონკურენტუნდებში ვართ, ერთმანეთს ყოველთვის კარგად ხდებით, ნაკრებში სულ ყოველთვის პოზიტიური გარემო არის და იცით ეს თითქოს ისე ჩანს, რომ ნელა მივდივართ, მაგრამ ეს იმთელა გადადმული ნაბიჯი არის შიდა წრეს, ძალიან მარტივად შეუძლია დაინახოს ეს და ვიმედოვნებთ, რომ 5 წელი იქნება ის ახალი ეტაპის დასაწყისი, რომელიც ახლა არის საფუძვლად ჩაყრილი. საუბრის მიწურულს სულ სპირად კარიერაზეც ვკითხოთ, სეზონის პირველ ნახევარს ცხადია გაატარებთ საქართველოს ჩემპიონატში კლუბებში, რომლებშიც თამაშობთ. ხომ არ ჩანს დაინტერესება უცხოური კლუბებიდან, იგივე თუნდაც იანვარში ხო არ გეგმავთ კარიერის სხვაგან გაგზელებას, როგორც თათიას ეხება ეს კითხვა, ისევე ნინო თქვენ? მე უკვე ასაკის ისეთ ეტაპზე ვარ, რომ გადავდივარ ცხოვრების სხვა ეტაპზე, სამწუხარო იქნება ეს სამეჯმენტო. და თათიას რა თქმა უნდა დიდი მომავალი ელის წინ, ყოველთვის ვუსურებთ მას დიდ წარმატებას და არ ვიცით რა იქნება ინოვაცია, თუმცა ძალიან ბევრი დაინტერესება ქონდა თუნდაც ჩემპიონთა ლიგის პერიოდიდან. ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ დაგვითმეთ დრო და რა თქმა უნდა გისურვებთ წარმატებას 21 სექტემბერს შვედეთის ნაკრების წინააღმდეგ. დიდი მადლობა, ნახვამდის.